Ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების წინააღმდეგ გაერთიანებული ოპოზიციის აქცია დედაქალაქში 10 წლის წინ 2 ნოემბერს დაიწყო, რომელიც რუსთაველსა და რიყეზე 5 დღის განმავლობაში გაგრძელდა. პარლამენტის შენობასთან ოპოზიციონერმა ლიდერებმა დაიწყეს შიმშილი, აქციის მონაწილეებმა გაშალეს კარვები. პარალელურად მაშინდელი მაღალჩინოსნები აკეთებდნენ განცხადებებს მოვლენების შესაძლო განვითარების შესახებ. რუსთაველსაც დაუჭო, ქალაქსაც დაუჭო და მთელ ქვეყანას დაუჭო. სულს ამოგხდით, სულს ამოგხდით მაგის. სულს ამოგხდით მაგისთვის. მაშინ სპეც დანიშნულების რაზმებმა მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ ცრემლსადენი გაზი, რეზინის ტყუები და ხელკეტები გამოიყენეს. შედეგად აქცია დაიშალა, ასეულობით ადამიანი კი დაშავდა. დარბევის დღე ტელეკომპანია იმედში შეჭრით დასრულდა. 10 წლის წინანდელი მოვლენების შესახებ მაშინდელი სახელისუფლებო პარტიის მოქმედ თუ ყოფილ წევრებს საუბარი დღეს არ სურთ. გამონაკლისი ირაკლი გვალია, რომელიც ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ მაშინ პრეზიდენტმა გადადგომით პასუხი მგებლობა საკუთარ თავზე აიღო. ვთვლი რომ აქციის დარბევა, ოღონდ დაშლა, შეიძლება იქ გადამეტებაც იყო ძალის რაღაც, მაგრამ აუცილებელი იყო იმ აქციის დაშლა. ამ ფორმით, რა ფორმითაც დაიშალა რეალურად. შემდეგი საქართველოს განვითარებისთვის იყო აუცილებელი. იმ ფორმით, რა ფორმით, ეხა როგორ გითხათ, ეხა იყო ალბათ გადამეტებაც სამწუხაროდ, მაგრამ ის უნდა გამოიძიონ და შესაბამისად ადამიანებმა მიიღეს კიდეს პასუხისმგებლობა და გადადგა პრეზიდენტი და მაშინდელი მთავრობაც და თუ საქართველოს მოსახლეობა ჩათვლიდა, რომ მაშინ ზედმეტი იყო ძალა და არა პროპორციული, მაშინ არ აირჩევდნენ ისევე იმ პრეზიდენტს და ისევე მთავრობას და ხალხმა გამოუცხადა ნდობას ის მაშინდელ პრეზიდენტს და მაშინდელ მთავრობას. ამიტომ ვთვლი, რომ ეს იყო ლეგიტიმური. წინამორბედის მაშინდელ გადაწყვეტილებას დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები აფასებენ. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ყველაზე რთულ სიტუაციაშიც კი საკუთარ ხალხს უნდა ესაუბრო. ეს იყო ამხედრება ხელისუფლების ობიექტური მედია საშუალებების წინააღმდეგ. ჩვენ გვახსოვს შედეგები, რომელიც გამოიწვია ამ მოვლენებმა. მე ვისურვებდი, რომ საქართველოს უახლეს მომავალში და საერთოდ ასეთ გავსი ფაქტები აღარ განმეორებულ იყოს, რადგან შესაძლებელია ყოველთვის ხელისუფლებამ ხალხთან, თუნდაც აღტკნებულ მოსახლეობასთან, რომელიც პროტესტის უკიდურეს ფორმებს მიმართავს, ხელისუფლებამ გამოიჩინოს ჰუმანურობა მოლაპარაკების გზით, თუნდაც მომხდარიყო აქციის დაშლა, თუნდაც მომხდარიყო დალაპარაკება აქციის ლიდერებთან. ეს იყო სასტიკი მეთოდით აქციის დაშლა, სადაც კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ნაციონალური მოძრაობამ თავის სახე დაანახა არა მარტო საქართველოს, მთელ მსოფლიოს. დიალოგის გზით სიტუაციის განმუხტვის აუცილებლობაზე საუბრობენ ლეიბორისტულ პარტიაშიც. პირველ რიგში დიალოგს ალტერნატივა არ ქონდა და შეეძლო იმ რეჟიმს შეეთავაზებინა ოპოზიციისთვის და ხალხისათვის დამსხდარიყვნენ მოლაპარაკების მაგიდაზე და წასულიყო დათმობაზე, რისი რეალური საფუძვლებიც ნამდვილად არსებობდა, მაგრამ არ გააკეთეს ეს, იმიტომ რომ მათ პოლიტიკა დათმობას არ ითვალისწინებდა, მათი პოლიტიკა ითვალისწინებდა სისასტიკეს და ყველაფერს ამას თავისი ლოგიკური დასასრული მოხვა ზუსტად 7 ნოემბერს. რა შეიცვალა ქვეყანაში 2007 წლის 7 ნოემბრის შემდეგ? პოლიტოლოგთა ნაწილი მიიჩნევს, რომ 2012 წელს მთავრობის შეცვლა სწორედ იმ რთულმა დღეებმა განაპირობა. ეს იყო მუხტი იმისა, რომ ქართველებს ჩაუნერგა იმის სურვილი და ეს იყო პირველი ნაბიჯი, რომ ქართველებს ნამდვილად მიაღწია იმისათვის, რასაც ქვია დემოკრატიული საზოგადოების შექმნა, რასაც ქვია დემოკრატიული ინსტიტუციების ჩამოყალიბება. და მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ 2007 წლის ნოემბერში მომხდარმა აქციებმა შემდეგ თავისი ნაყოფი გამოიღო. 2012 წლის 1 ოქტომბერს ხელისუფლების სათავეში მოვიდა ქართული ოცნება და შემიძლია ვთქვა, რომ 2007 წლის ნოემბრის საარჩევნობა განაპირობა სწორედ ის პოლიტიკური ძვრები, რომელმაც თავისი ნაყოფი გამოიგო 5 წლის შემდეგ. საქმეზე პასუხისმგებლობა წლების შემდეგ მაშინდელ მაღალჩინოსანთა ნაწილს დაეკისრა.